წმინდა გიორგის შესახებ. წმინდა დიდი მოწამე იყო წმინდანი. მოწამე წმინდა გიორგი. ქრისტიანობა შეწირული. წმინდა გიორგის შესახებ ვიცი ის, რომ იყო ქრისტიანობისათვის მებრძოლი მამაცი კაცი, რომელიც აწამეს ბორბალზე და დაიღუპა, მაგრამ არ უარყო ქრისტიანობა. ა ვიცი რომ არის წმინდანი დიდი მოწამე, რომელიც ბორბალზე აწამეს. ვიცი რომ გველი განგმირა გადასარჩენად ხალხის. Ну элементарულად წმინდა გერც მოგვეუბნება წმინდანია. და რომელიც საქართველოს ისტორიას შეეხება ძალიან დიდი ნაწილი. კარგის მეტი არაფერი გენაცვალე, ძალიან მიყვარს ეს ეკლესიაც, გიორგიც და ყველა ასეთი. წმინდა გიორგიზე შეიძლება რამედად არ ვიცოდეთ? წმინდანია ვალე ყველაზე მთავარი რაც არის. ვიცი რომ ძალიან ეწვალა ადამიანების გულისთვის. ბორბალზე გაეკრა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვეცხოვრა, არა კარგად გვეაზროვნა და გვეფიქრა რომ ღმერთი ნამდვილა ჩვენი მწყალობელი. წმინდა გიორგი იყო წმინდანი. და სასწაულმოქმედი. წმინდა გიორგი წარმოშობით არის კაბადოკე და წმინდა გიორგი ძალიან დიდი თანამდებობის პირი იყო. და იმპერატორ ძალიან უყვარდა, მაგრამ როდესაც დადგა დრო, რომ აი ქრისტიანობა აერჩიეთ, არა, აი მაშინ უკვე ძალიან გაანაწყდა, არაფრით არ თქვა უარი თავის სარწმუნოებაზე და აქედან მოხდა მისი წამება ბორბალზე გასმა. მიუხედავად ამისა, უფალმა ძალიან დაიცოდა, დაიფარა ბორბალზე, როდესაც გააკრეს, ჭრილობებსაც უხორცებდა და გარდა ამისა, უფლის ხმა ესმოდა ზემოდან. ნუ გეშინია გიორგი, მე შენთანა ვარო. წმინდა გიორგის შესახებ ვიცი წამს და ულოცულობ. დიდ მოწამე წმინდა გიორგი იყო გამანთავისუფლებელი და მორწმუნე ქრისტიანული. ვიცი რომ ბერძენი იყო. ვიცი რომ მის 365 ნაწილი გადანაწილებულია საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. უდიდესი წმინდანი იყო, რომელიც აწამეს სარწმუნოების გამო. საქართველოს მფარველი არის ჩვენი წმინდა გიორგი. ამიტომაც ყავს ძალიან ბევრი გიორგი საქართველოში. ძალიან ბევრი რაღაცა ვიცი. უდიდესი წმინდანი იყო ქართველების ძალიან ქართველებს ძალიან გვიყვარს წმინდა გიორგი. თითქმის არ არსებობს კუთხე, სადაც მისი სახელობის ეკლესია არ იყოს. წამებული იყო ჩვენი ყველაზე დიდი წმინდანია წმინდა გიორგი რა. წმინდა გიორგის შესახებ რა ვიცით? ვიცით რომ არის წმინდანი. აწამეს ბორბალზე, დღეს არის ბორბალზე წამების დღე. ხსნელი იყო გაჭირვებული ხალხის. კაბადოკელი რომ იყო, წმინდა ნინოს ნათესავი, მგონი ბიძაშვილი, მგონი კერა ნამდვილად და რომ აღესრულა ტანჯული და ძალიან მოწამეობრივი სიკვდილით. პატრიარქი ხშირად თავის გადაგებაში ამბობს, რომ წმინდა გიორგი იმდან პატივცემულია საქართველოში, რომ 12 მეფე ყავდა მისი სახელობის. ის დიდ მოწამეა შეწიოს ჩვენს ქვეყანას.